სატვირთოების, ავტობუსების, მიკროავტობუსების, დიზელსა და ბუნებრივ აირზე მომუშავე სპეციალური დანიშნულების ტექნიკის მწარმოებელი გერმანული კომპანია Truck Bus-ი საქმიანობას ახალი კონცეფციით ნიუმანით განაგრძობს ავტომწარმოებლის ახალი ხედვა გაზრდილი კონკურენციისა და კრიზისული ვითარების პირობებში კომპანიის მდგრადობისა და შემდგომი განვითარების წინაპირობად გახლავთ მიჩნეული. ეს მიდგომა გერმანული ბრენდის დილერებზე საერთაშორისო მასშტაბით ვრცელდება და ცხადია მათ შორის არის კავკასიის რეგიონი, სადაც გერმანულ ბრენდს ოფიციალურად TEGETA Truck Bus-ი წარმოადგენს. კომპანიამ ელექტროსატვირთოების წარმოების დაწყებას რამდენიმე თვის წინ დაანონსა, პროცესი სტარტს 2024 წელს აიღებს, თუმცა მანამდე ბევრი სხვა თემა გვაქვს შესაჯამებელი და 2024-მდე წარმოგაკლებთ ყურადღებას ბექა ბერიძე, TEGETA Truck Bus-ის დირექტორი, ის არის საქმიანი დილის 10 თებერვლის სტუმარი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მადლობა მობრძანებისთვის. მანის ოფიციალური წარმომადგენლობა TEGETA Truck Bus-ის სახით. მოდით დავიწყოთ წლის შეჯამებით. 2022 თქვენთვის პირადად რა შედეგები დაიდო იმ გეგმებიდან გამომდინარე, რაც დასახული ჰქონდათ ერთი წლით ადრე. 2022 წელი შეიძლება ითქვას გიორგი ნამდვილად საინტერესო წელი იყო. საინტერესო იყო პირველ რიგში იმ კუთხით, რომ ამ წელმა მოიტანა ბევრი გამოწვევა. წელი რა თქმა უნდა დაიწყო ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ომი და ამან თავისი უმნიშვნელოვანესი გავლენა მოახდინა ზოგადად როგორც ეკონომიკაზე, ასევე სატვირთო ტექნიკის ბაზარზე და ამ მხრივ ჩვენ პირველი 6 თვის განმავლობაში საკმაოდ ისეთი მძიმე შედეგები ვიწმიეთ, იმიტომ რომ ბაზარი არ იყო ადაპტირებული ახალ გარემოს. არ ვიცოდით რა მოხდებოდა და ჩვენ ვატყობდით რომ პირველი 6 თვის განმავლობაში სატვირთო ტექნიკის ბაზარი ჯამში სადღაც 50%-ით შემცირდა. მოცულობა იყო განახევრებული, მაგრამ ნელ-ნელა სიტუაცია დასტაბილურდა. მესამე კვარტალიდან უკვე ვამჩნევდით რომ პოზიტიური დინამიკა შეიმჩნეოდა და გაყიდვებიც იზრდებოდა და შეიძლება ითქვას რომ 2022 წელს აი შუა წლის მოლოდინებიდან გამომდინარე რაც ჩვენ გქონდა აი ამ საწყის პრობლემებს კარგად გავუმკლავდით, გადავლახეთ და შესაბამისად წელი იმაზე უკეთესი შედეგი დავხურეთ, ვიდრე შუა წლის დროს შეგვეძლო რომ პროგნოზირება გავაკეთებთ. კი, ნამდვილად უკეთესი შედეგი დაიდო. პარალელურად არ ჩერდება მანი სათაო და რა გააჩერებს და თქვენს TEGETA Truck Bus-მა ამას ყველაფერს საკმაოდ სერიოზულად აუწყეთ ხელი. მე მქონდა კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის საშუალება რომ დავსწრებოდი ნიუმანის არაჩვეულებრივ პრეზენტაციას, სადაც მეც კი დამასწრო მან TGS-ზე ჩემმა შუათანაშვილმა დატესტა და მე მგონი იქაურობაც გადარია. რა სიახლეებია და რითი არის ის ბექა გამორჩეული? ესე იგი, ეს არის 20 წლის განმავლობაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი განახლება მანის ტექნიკის კუთხით. აქ ჩართული იყო მანის ათასობით თანამშრომელი, 2100-ზე მეტი თანამშრომელი იყო ახალი თაობის მანის შექმნაში. მანი პოზიციონირებს არა როგორც უბრალოდ სატვირთო ტექნიკის მიმწოდებელი ამ მწარმოებელი, არამედ როგორც მომხმარებლების ტრანსპორტირებასთან დაკავშირებული პრობლემების მომგვარებელი კომპანია. ამიტომ მათი აქცენტი სწორედ იმაზე იყო, რომ მაქსიმალურად გაეკეთებინათ აქცენტი და მიექციათ ყურადღება მომხმარებელთა კმაყოფილებაზე. იქნებოდა ეს მძღოლები, იქნებოდა ეს გადამზიდავი კომპანიები, სატვირთო ტექნიკის ოპერატორი კომპანიები თუ სხვა. ეს ნიშნავს, რომ დაიხარჯა ასეულობით საათი მძღოლების გამოკითხვაზე, რომ მოეკვლიათ რა იყო მათი ეგრეთ წოდებული მთავარი უპირატესობა და რას მიიჩნევდნენ მან მთავარ უპირატესობად, ხო? აქ იყო კომფორტი, აქ იყო ერგონომიული სივრცეების მოწყობა, აქ იყო ინტეგრაცია თანამედროვე ტექნოლოგიებთან. რა თქმა უნდა, ტექნიკური მხარე არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქ არის უნაგირე საწევარებისთვის და სატვირთო ტექნიკისთვის, ანუ თვითმცლელი ტექნიკისთვის ერთდროულად შეიქმნა რამდენიმე სისტემა, ეს არის მოხვევის დამხმარე სისტემა, ეს არის ზოლიდან ზოლში გადაადგილების დროს დამხმარე სისტემა, ეს არის ასევე გაუმჯობესებული ტვირთამწეობა მიუხედავად იმისა, რომ ამ მანის სატვირთო ტექნიკის ჯამური წონა შემცირდა, მაინც უფრო მდგრადია და უფრო მეტი ფაქტობრივად ყველა პარამეტრი გაუმჯობესდა. ფაქტობრივად ყველა პარამეტრი გაუმჯობესდა კი და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ მანი ყოველთვის პოზიციონირებს როგორც კომპანია, რომელიც წინ უსწრებს იმ ემისიებს, რომლებსაც თუნდაც ევროკავშირი შეიმუშავებს სხვადასხვა მწარმოებლებისთვის და მანის ახალი თაობის ტექნიკა 8%-ით კიდევ უფრო ეკონომიურია, უფრო ნაკლებ CO2-ს გამოყოფს გარემოში და ეს მანის ერთ-ერთი მთავარი ეგრეთ წოდებული message box-იც არის, იმიტომ რომ მანი აკეთებს აქცენტს, რომ 2030 წლისთვის გაასწროს ასევე იმ შეზღუდვებს, რაც იქნება დაწესებული ევროკავშირში CO2-ის გამოყოფის კუთხით, კი და 2040 წლისთვის ალბათ ვარაუდობთ, რომ ტექნიკის 50%-იც უკვე ელექტროტექნიკა იქნება. აქ შედის როგორც ავტობუსები, ასევე რა თქმა უნდა სატვირთო ტექნიკა, ამიტომ ამ განახლებას ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა.
TG3 თაობა, ესე მოგიხსენიებთ მანში, კი ეს არის TG3 generation truck და ეს ტექნიკა გამოირჩევა ყველა იმ ზემოხსენებული მახასიათებლებით და პლუს ამას მომხმარებლებისგან გვაქვს ძალიან კარგი და პოზიტიური ფიდბექი. ისინი ძალიან კმაყოფილები არიან. რახან ციფრები და რიცხვები გააურიეთ უკვე პასუხში, მინდა სტატისტიკაზე კითხოთ, იმავდროულად შედეგებიდან გამომდინარე, კონკრეტულად რა მიმართულებით გაიზარდა გაყიდვებით, მაგრამ აი საქართველოს ბაზარზე რა რჩება, მაინც ყველაზე მოთხოვნადი. საქართველოს ბაზარზე გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ქვეყანა გამორჩეული არის დღეის მდგომარეობით ინფრასტრუქტურული პროექტებით, პირველ რიგში და ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება, იქნება ეს რიკოტის პროექტი, იქნება ეს ზოგადად გზების მშენებლობა, იქნება სხვა ასევე დიდი პროექტები, ჩვენ რა თქმა უნდა ყველა ამ პროექტის მთავარი მონაწილე გვინდა რომ ვიყოთ და ვცდილობთ და ვართ კიდეც. აქედან გამომდინარე, მთავარი მოთხოვნა მაინც უფრო თვითმცლელის ტიპის ტექნიკაზე არის და თვითმცლელები ყოველთვის 2021 წლის ჩათვლით წარმოადგენდა ჩვენი გაყიდვების აბსოლუტურ უმრავლესობას. მათ შორის სამთავრობო ტენდერებშიც კი, რა თქმა უნდა, იქ არის სპეციფიური ტექნიკის მოთხოვნები, მაგალითად, წელს მივაწოდეთ 27 ერთეული ნაგამზიდი თბილსერვის, თბილისის მუნიციპალური მუნიციპალურ კომპანიას და შესაბამისად ამ ტექნიკას ყოველთვის ჰქონდა უპირატესობა, მაგრამ ჩვენ გვინდოდა რომ 2022 წელს დივერსიფიცირება გავაკეთებინა და პირველი 15 ერთეული უნაგირე საწევარა შემოვიყვანეთ, რომელიც უფრო ვრცელ მანძილებზე გადაადგილებისთვის არის განკუთვნილი და ამას რამდენიმე ფაქტორმა შეუწყო ხელი. ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი აქ რა თქმა უნდა არის, რომ საქართველოს როგორც სატრანსპორტო კორიდორის მნიშვნელობა იზრდება და BMG ერთ-ერთი პირველი მედია არის, რომელიც ამის შესახებ გვაწვდის ინფორმაციას. პირადად მე აქედან მიგებ ყოველ შემთხვევაში. წელს 2022 წელს 450,000-მა სატვირთო ავტომობილმა გადაკვეთა საქართველოს საზღვარი, ხო? რაც ნიშნავს, რომ რუსეთის კორიდორი მთლიანად ფაქტობრივად ჩახსნილი არის და ცენტრალური აზიის მიმართულებით ტვირთების გადაადგილება ხდება საქართველოს სატრანზიტო კორიდორის გავლით. ეს ხელს უწყობს ბიზნეს განვითარებისთვის, მათ შორის და ბევრი კომპანია შეიქმნა, რომელიც გადამზიდავი ბიზნესით არის დაკავებული. შესაბამისად, ინტერესი უნაგირე საწევარების მიმართ არის გაზრდილი და აქედან გამომდინარე, უკვე პირველი 15 ერთეული მან TGX-ის რეალიზაციაც მოახდინეთ საქართველოში. აქვე მინდა დავამატო, რომ ეს მან TGX-ი არის 2021 წლის Truck of the Year ჯილდოს მფლობელი, რომელიც 70-იანი წლებიდან გაიცემა და ავტოსფეროში ერთ-ერთ სატვირთო ტექნიკის სფეროში უმნიშვნელოვანეს ჯილდოდ ითვლება და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ამ ტექნიკის წარმომადგენელი. ბექამ, მრავალსტუმრიანობა შორის ერთ-ერთი რაც საჯარო იყო, ბუნებრივად, ნახე TEGETA Holding-ში მე მგონი რამდენიმე გზის უმასპინძლეთ ერევნის მერს. კი, ვიცე-მერს, კი და შესაბამისად უკვე ცნობილია საქმიანი საზოგადოებისთვის, რომ მანის ავტობუსები ერევნის მერიასაც გადაეცეს. ზოგადად როგორ მიდის ეს პროცესი? ერევნის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს დიდი სატრანსპორტო რეფორმა და ჩვენ როგორც მაგალითად აქამდე თბილისში, ასევე ერევანშიც გვინდოდა რომ ამ სატრანსპორტო რეფორმის მთავარი მონაწილეები ყოფილიყავით. ამიტომ ჩვენ მანთან პარტნიორობით მივიღეთ მონაწილეობა ერევნის მუნიციპალიტეტის ტენდერში, მოვიგეთ ეს ტენდერი და უკვე მივაწოდეთ 87 ერთეული მანის 12C ტიპის შეკუმშულ ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტობუსი. ეს ავტობუსი გამოირჩევა პირველ რიგში ნაკლები ემისიებით, არის ძალიან ეკონომიური, არის ასევე ულტრაკომფორტული და რა თქმა უნდა ჩვენ საომავლოდაც ვფიქრობთ რომ ერევანშიც გაგრძელდება ეს დინამიკა და თბილისშიც ალბათ გაგრძელდება და ჩვენ აქაც რა თქმა უნდა გვინდა რომ მონაწილეები ვიყოთ ამ საქმის, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორედ ერევანში ამ საქმის გაკეთება, საქართველოს ფარგლებს გარეთ ეგრეთ წოდებული პირველი ნაბიჯების გადადგმა. ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერევნის მხარე, მერი იქნება თუ სხვა ასევე პირები, ვინც ჩართული იყვნენ და სამსახურის ძალიან კმაყოფილები იყვნენ იმ ავტობუსებით, ამ ავტობუსების სრული სერვისი რა თქმა უნდა ჩვენ სერვის ცენტრში ჩაუტარდა, გავუმართეთ და ისე მივაწოდეთ ერევნის მუნიციპალიტეტს და ჩვენ იმეც ვიქონიებთ, რომ ძალიან დიდი წარმატების მომტანი იქნება ერევნისთვის და ჩვენთვის. როგორ გახსენეთ წელი და რას გეგმავთ, რა მოლოდინები გაქვთ 2023-თან დაკავშირებით? 2023-ში გვაქვს იმაზე პოზიტიური მოლოდინები, რა თქმა უნდა, ვიდრე გქონდა 2022-ში. პირველ რიგში აქვე რადგან ისევ ციფრებზე ვლაპარაკობდით, მინდა დავამატო, რომ ბაზრის მოცულობა მაინც 2022 წელს ვერ დაუბრუნდა იმ ნიშნულს, რასაც 2021-ში ვარაუდობდით, რომ იქნებოდა 2022 წლის ბოლოს. ბაზარი მაინც სადღაც 40-50%-ით შემცირებულ ნიშნულზე დაიხურა. მიუხედავად ამისა, ჩვენი ბაზრის წილები და გაყიდვების რაოდენობა საკმაოდ კარგად შევინარჩუნეთ. იმდენივე ტოპიოს, ანუ მეორადი სერტიფიცირებული MAN-ი გავყიდეთ, რაც 2021 წელს და ასევე 61 ახალი სატვირთო ტექნიკა გავყიდეთ, რაც დიდი სამთავრობო ეგრეთ წოდებული ტენდერების თუ კორპორატიული თუ სხვა ტენდერების გარეშე რიტეილ და კორპორატიულ სეგმენტზე გაყიდვების რეკორდი იყო ჩვენთვის და 2023 წელს ვიგეგმებით რომ დაახლოებით 150 ერთეული ახალი ტექნიკის რეალიზაცია შევძლებთ და პლუს ამას ალბათ 60 ერთეული ტოპ-იუზდ მანის რეალიზაციას
ფიქრობთ, რომ 200 ერთეულის ნიშნულს უნდა გადავაჭარბოთ, რაც ასევე მაქსიმალური შედეგი იქნება ჩვენთვის და ძალიან პოზიტიურად. წარმატებები და გელით ყველა სიახლეებით. დიდი მადლობა. ბექა ბერიძეს, TEGETA Truck Bus-ის დირექტორის სტუმრობდა საქმიან დილას. მადლობა მას საინტერესო ინტერვიუსთვის.